საათია განათლების სამინისტროსთან საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. 53 სკოლის მასწავლებლები და მოსწავლეები სამინისტროს მოუწოდებენ, რომ სკოლის დირექტორად მარიამ რამინაშვილი დააბრუნონ. თამუნაწიკლაური გვერდობა პირდაპირ ეთერში, თამუნა უფრო დეტალურად რა ხდება ამ წუთებში აქციაზე და გამოეხმაურა თუ არა მათ ვინმე სამინისტროდან. დაგვიბრუნეთ ჩვენი დირექტორი ასეთი შეძახილებითა და პლაკატებით 53 საჯარო სკოლის მოსწავლეები და მასწავლებლები განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან შეიკრიბნენ. ისინი განათლებისა და მეცნიერების მინისტრს თამარ სანიკიძესთან შეხვედრას და მასთან საკუთარი პოზიციების მოთხოვნების დაფიქსირებას ითხოვენ. 53 საჯარო სკოლის დირექტორი მარიამ რამინაშვილი განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბრძანების საფუძველზე გუშინ გათავისუფლდა. მიზეზი კი შიდა აუდიტის დასკვნა გახდა, რომლის მიხედვითაც სკოლაში ფინანსური დარღვევები დაფიქსირდა, რასაც აბსურდულს უწოდებენ თავად მასწავლებლები. სულ რამოდენიმე წუთის წინ მასწავლებლებთან ჩამოვიდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ადმინისტრაციის უფროსი. მან შესთავაზა აქ შეკრებილებს, რომ შეექმნათ საინიციატივო ჯგუფი და ამ საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლებს შეხვდებოდა თავად მინისტრი თამარ სანიკიძე, თუმცა მასწავლებლებმა მისი ეს შეთავაზება არ მიიღეს და ისინი აცხადებენ, რომ ისინი ითხოვენ თამარ სანიკიძესთან ერთობლივ შეხვედრას. რაც შეეხება 53 საშუალო სკოლაში სასწავლო პროცესის უკვე 2 დღეა ჩაშლილია. აქ შეკრებილების განცხადებით მასწავლებლებმა, მშობლებმა და მოსწავლეებმა ერთობლივად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მანამდე არ გაგრძელდება სასწავლო პროცესი სკოლაში, სანამ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება და დირექტორად მარიამ რამინაშვილი არ დაბრუნდება. ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ დაგვიბრუნონ 53 სკოლის საუკეთესო დირექტორი მარიამ რამინაშვილი. სანამ არ დაგვიბრუნებენ, აი ვიდგებით ესე. ოფიციალურად სახელდება შემდეგი მიზეზი: გარღვევები ფინანსურ სფეროში. მაგრამ ჩემი აზრით და ჩემი კოლეგების აზრით ეს იმდენად არაადეკვატური დასკვნა არის და მიზანმიმართული არის, რომ ადამიანს რომ უნდათ რომ მოხსნან და პატარა საბაბს რო ეძებენ, ზუსტად ეს არის. ძალიან ბევრმა იურისტმა დაამუშავა დოკუმენტი, იქ არის სამინისტროს დასკვნაზე მაქვს საუბარი, იქ არის შეცდომები არაპროფესიონალურად შედგენილი და ჩვენ უკვე გავასაჩივრეთ სასამართლოში ეს დასკვნა. დღეს ჩვენი მოთხოვნა არის პირველი, გააუქმოს ქალბატონმა თამარ სანიკიძემ გაფრთხილება მითითებით, რასაც სრულიად აძლევს, რის საფუძველსაც სრულიად აძლევს ეს დასკვნა. მეორე, გააუქმოს მეორე ბრძანება ქალბატონი მარიამ რამინაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებით. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წინ შეკრებილი მოსწავლეები და მასწავლებლები თქვა როგორც ხედავთ, კვლავ სკანდირებენ დირექტორის სახელს და გვარს. ისინი ითხოვენ განათლებისა და მეცნიერების მინისტრ თამარ სანიკიძესთან შეხვედრას. რაც შეეხება მარიამ რამინაშვილის ის საპროტესტო აქციაზე ჯერ არ მოსულა, თუმცა შესაძლებელია რომ თავადაც მოვიდეს. თავად მარიამ რამინაშვილი 2012 წლიდან არის 53 საჯარო სკოლის დირექტორი და მე შეგახსენებთ, რომ ის მინისტრის ბრძანების საფუძველზე გუშინ გათავისუფლდა. უფრო კონკრეტულად როგორ განვითარდება მოვლენები და შეხვდება თუ არა თამარ სანიკიძე 53 სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებს შემდეგ გამოშვებებში გიამბობთ. მადლობა თამუნა ველით შენგან უახლეს ინფორმაცია.